გამარჯობა მეგობრებო, დღეს მე გადავიღებ ტანკი ონლაინის let's plays მეორეს. გუშინ დავიწყეთ ტანკი ონლაინის let's plays გადაღება. შევიდეთ გუშინ შექმნილ ტანკი ონლაინზე. დღეს იმედია ინტერნეტი არ გამიჭედავს. მე შევსულვარ ტანკი ონლაინზე გადაღების გარეშე, ვიდეოს გარეშე, ამიტომაც არაფერი არ არის შეცვლილი. ეხლა დავაპაუზე და როგორც კი ჩაირთვება, მაშინვე ჩავრთავ. ეხლა ჩავწერე პაროლს და შევედით. კიდევ ერთხელ დავაპაუზებ, რადგან აწუთიან ვიდეო შეზღუდვა მაქვს აწუთიანი ვიდეოებზე. მაგრამ შევეცდები, რომ გავაერთიანო ვიდეო. აი, ჩაირთო ჩვენი ტანკი ონლაინი. შევიდეთ რომელიმე ომში, ასე ვთქვათ. ჩვენ თუ გვინდა რომ გავიგოთ, როდესაც თამაში ვართ, ვინ თამაშობს ამ ბრძოლაში, უნდა დავაჭიროთ ხილაკ ტაბს კლავიატურაზე და ჩვენ დავინახავთ რომელ ადგილზე ვართ, რამდენი კაცი მოვკალით, რამდენჯერ მოკლეს და ვინები თამაშობენ. კიდევ დავასტოპებ. დაიწყო ვიდეო, მაგრამ რატომღაც ვერ ვმართავ. აი, დავიწყეთ. ცოტათი დავაცადოთ და დავიწყეთ. ცოტა ისევ ჭედავს. აქედან ხედავ მტერს, არავე მოვატყვი. ვიღაცა მესვრის. კიდევ ერთხელ მოდის გიხდით, რომ ჭედავს და ძლივს ვიღებ, ასე ვთქვათ, ვიდეოს. ეხლა ეს უნდა მოკლა და იმედია მოკვდება. გთხოვ, მოკვდი და მეხმარეთ, არა, მომკლეს. მაგრამ ამ კაცს, ამ ტანკს ვინც მოკლავს, მეც XP მეც მომიმატება, რადგან ის მას ნაწილობრივ მეც წავართვის სიცოცხლე. აგით, ეხლა წავიდეთ. როდესაც თქვენ პირდაპირ შემეძლო მომეკლა ის კაცი და არა როდესაც აი ამ point, ეგრეთ წოდებულ points დაიპყრობ, გემატება XP. ხოდა Z კლავიშით შეგვიძლია ტანკის თავი ამოძრავოთ. ანუ იარაღი ტანკზე. არა, ჯანდაბა.
მომკლეს. თუ დღეს მე შემდეგ რანგზე ავედი, ვიყიდი იარაღს, რომელიც ასე ძალიან მინდა. და იმედია ესეც იქნება. არის მოვკალით. აი ეს ის იარაღია. მას ლაზერი, ანუ შაფტს ეძახიან სნაიპერის იარაღს. იგი მას აქვს ეს სნაიპერის იარაღი. და აქვს ასევე რაკეტები. ადამიანს უმიზნებს და შემდეგ ისრვის. თუ შევძელი, მე აუცილებლად გადავიღებ პრემიუმ აკაუნტზე Tanki Online. მაქვს რამდენიმე პრემიუმ აკაუნტი. ამიტომაც შევცდები არა. ნამდვილად გადავიღებ ბოდიშით. გთხოვთ ჩემ ვიდეოს დისლაიქს დაუწერთ, რადგან ეხლა დავიწყე ვიდეოების გადაღება. დამწყები ვარ. და გთხოვთ დასაბსკრაიბოთ და დალაიქოთ ჩემი არხი. როგორც ჩანს მისდევს აქ და მოკლე არა მოკლეს ბოდიშით და მოკვდი საკვაცილა და გარბის თუ დავაწვევი ჩვენ ხილაკს ჩვენი ყურების ტიპი შეიძლება ასე ვთქვათ. აი ახლა გაცვენეთ თუ აწვევი ხილაკს და სხვანაირად ვუყურებ მთელ თამას. ტანკიდან სხვანაირად ვიყურები. და მოკვდი არა როგორც ჩანს აი ეხლა დამთავრდა ტური როგორც ჩანს ვარ ბოლო ადგილზე რამდენიმე წუთში განახლდება თამაში ბოდიშით როდესაც ვაწვევი ქრილაკს ზევით იწევა ყურება ასე თქვა ყურება და როგორც თან ძალიან ძლიერია და მოკლავს და ასეც მოხდა ეხლა შევცდები უკნიდან გავანადგურო ეს ტიტანი არა რადგან ტიტანის ჯავშანი არა ამ დროს უნდა დავჭიროთ delete აი ჩვენი მტერი მოკვდი არა ეს იარაღი რომელსაც ფაიერი ეწოდება რომელთაც წინათ მოკლეს უმეტეს შემთხვევაში არის ძლიერი მაგრამ თუ თქვენ გაძლიერებული ყავთ ნებისმიერი იარაღი ფაიერი თქვენს იარაღს ვერაფრით ვერ შეედრება აი დავიპყარით B პოინტი ეგრეთ წოდებული რა თქმა უნდა ქართულად მე მგონი B ბაზა ერქმევა არ ვიცი ნამდვილად როგორ ქვია თუ იცით რამე ნებისმიერი ვიდეოს გადასაღები რომელსაც შეზღუდვა არ იქნება ბოდიშით 10 წუთი გავიდა და მე მომკლეს
ძალიან ცუდია. აი დავიუყარი BC პოინტი და მომემატა XP. ვაწვევი ტაბს და ვარა პირველ ადგილზე და 4-2-ზეა, ამიტომაც არ მინდა თამაში და გამოდივარ აქედან. ჩვენ ადვილად წავაგებთ ამ თამაშზე. შევიდეთ სხვა ტურში. და თუ ნებისმიერი ვიდეოს გადასაღები იცით, რომელსაც დაკრაკვა არ სჭირდებათ, თხოთ დამიწეროთ კომენტარებში, რომ გადავიღო 10 წუთზე მეტი ვიდეო, 10 წუთზე დიდხნიანი ვიდეო. მე სპეციალურად არ ვხარჯავი კრისტალს, რადგან მინდა რომ ის იარაღი ვიყიდო. Tank Online-ში კიდევ შეგვიძლია მისიების შესრულება, რომელიც კრისტალს გვიმატებს. ასევე ეხლა დავპაუზებ და როცა ჩაირთვება ჩავთავ. ჩაირთვა. ეს ახალი წლის ტურია, ახალი, რა თქმა უნდა. ნაძვის ხის ნიშანი, რომელიც ლურჯ ფრანჩას, ეს ნიშნავს ვიღაცა მესვლა და გადმოვაგდო. ესეთ შემთხვევაში ვაწვევით ღილაკს და ვისვრით. თუ გაგვიმართლდა, შეიძლება ამოტრიალდეთ. მაგრამ ახლა მომკლეს. ჩვენს წინამდებარე ნაძვის ხე, რომელიც ლურჯადაა, ისაჩვენებს მოწინააღმდეგის დროშას, რომელიც უნდა ავიღოთ და გადმოვიტანოთ ჩვენ ბაზაზე, ანუ ჩვენ დროშასთან. აი ამ დროშასთან. ეხლა გადმოვიტანო, მაგრამ შევეცდები მანამდე თუ არ მომკლეს. ეს კაცი მოყვა და ნამდვილად ვიცი რომ მოყვავენ და ასეც მოხდა. შემდეგ ვიდეოში აუცილებლად გადავიღებ პრემიუმ აკაუნტზე, სადაც მაქვს პრემიუმ ფერი და ყველასთვის ნაცნობია, რომ პრემიუმ ფერი ყველაზე ძლიერი და ყველაზე ძლიერად იცავს ტანკს. ეხლა ჩუმად შევეცდები გავიზრდე მოწინააღმდეგის დროშასთან. თუ ჩვენ გვიჭირავს გვაქვს დროშა და დავაწვევით F ღილაკს, არა შემეშალა. ეს ნამდვილად არ ნიშნავს დროშას. არ ვიცოდი ბოდიშით, რადგან ამ ტურზე პირველად თამაშობ. ეხლა მე მგონი გასაგებია რაც ხდება. ეხლა მივხვდი, ეს ნაძვის ხე არის ბაზა, სადაც უნდა გადმოიტანოთ დროშა. ისე გამოვტრიალდი.
ჯობია თქვენი თავი გაინაზღუროთ და არა მოწინააღმდეგე მოკლათ. ეხლა დაველოდები, როდის დაბრუნდება დროშა, დაბრუნდა და წავიდეთ. ხო, მოვასრო. ჯანდაბა, წადი, არ მომკლა. და მომკლეს. დაშ მოკვდი. ნამდვილად არ მინდა რომ იცოცხლო. მე ტანკს ვლაპარაკობ და არა ადამიანს. ეს მოკვდა და მომკლეს. კარგით, გამოვდეთ ამ ტურიდან. კარგით, მეგობრებო, მე ამით დაგემშვიდობებით.